პირდაპირ გადამაშინა ხალხმა, ვაჟკაცმა. აბა ნორმალური არ არის მაგე. ჯერ უბრუნდებით კარგად. მე გააკეთე შული და კიდო რა გინდა კაცო. თუ რაღაც მაცარი კი არ შეიძლება რომ არ ორი წელი რა მეტი არ ვადგინა თქვენ მე რა თქმა უნდა. დაუბრუნდებით, რაც მთავარია ჩვენ. პრეზიდენტობის კანდიდატი სააკაშვილი დღეს ფარცხან აყენებსაც ესტუმრა. პრეზიდენტობის კანდიდატმა თავად დაათვალიერა თევდორაძეების ოჯახური ბიზნესი და მათ პრობლემებსაც გაეცნო. მობრძანდით? ყველა ოჯახს აქვს თავისი გამოცდილება და პრაქტიკა. და დავარქვათ ამას ჩვენ მიკროფერმერი, ფერმერი რომ მოიყვანს ამ პროდუქტს, მას უნდა ქონდეს გარანტია ეს პროდუქტი გაიყიდება. როცა რუსეთმა ჩვენ გადაგვიკეტა გზა და გლეხს და ფერმერს წაერთვა იმის აზროვნება და იმის საშუალება, რომ გაფართოებული პარამეტრი ფიქრობდნენ ამის გაჩერებასაც კი, რომ ბაზარი აღარ არსებობდა, აი მაშინ ზუსტად თქვენ რომ დაგვიდეთ გვერდზე და გაგვაშენებინეთ ეგ ცენტრი, სამი ცენტრი გაშენდა ჩვენს რაიონში, ჩვენს მუნიციპალიტეტში და სამმა ცენტრმა იმედი მისცა ამ ხალხს, რომ კი არ შეეჩერებინათ ამის წარმოება, გაფართოებინათ. შენფუთავ ცენტრია, ხო? შენფუთავ ცენტრებმა, რომელმაც გარდა ამისა წესიერი ნორმალური პირობები შეუქმნა ამ ხალხს, რომ ეფიქრათ მიკროკრედიტებზე, ჩვენ მაგალითად დაუდექით 100 ფერმერს, პატარა ფერმერს თავდებში, ბანკებში, რომ მიეღოთ კრედიტები, რომ მათ საშუალება ქონოდათ მიეღოთ, აი ვთქვათ, ის აუცილებელი რა პროცენტი მიიღეს? ძალიან დიდი პროცენტით რო გითხრათ, 18%. 18%. აი მაგას ვლაპარაკობ ზუსტად, ეგ პროცენტი რო ჩამოვწირთ 4-დან 10%-ამდე, ეს მოგვცემს საშუალებას, რომ რამდენჯერმე მეტი ხალხი დასახლდეს. აი ორი.